Ulpulacim, ჩვენს კორესპონდენტთან ერთად წარმოგვიდგინა მადლობა დიმ. Ცნობილი კანადელი მომღერლისა და პიანისტის ახალი ალბომი და პრეზენტაცია თბილისში 5 გრემის მფლობელი დაიანა კროლი პოპ სიმღერების ჯაზურ ვარიაციებს შეასრულებს. ის თბილისის ჯაზ ფესტივალის საშემოდგომო სეზონის ერთ-ერთი სტუმარია. დიდი საკონცერტო დარბაზი და ივენთ ჰოლი მელომანებს ცნობილ მუსიკოსებთან ერთად ოქტომბრის ბოლოს უმასპინძლებს. All the leaves are brown and the sky is green. David Foster. როდესაც ამ სიმღერებს უმღერი, არასდროს მბეზრდება. თითქოს კარგ ფილმს უყურებ, რომელიც თავიდან მეორდება და მეორდება საოცარი ემოციებით. Everything was really well known. ახალი ემოციებით ცნობილი კანადელი მომღერალი და პიანისტი ახალ რეპერტუარს თაყვანისმცემლებს მსოფლიოს მასშტაბით პირადად აცნობს. ხმისჩამწერ სტუდიაში გატარებული ხანგრძლივი პერიოდის შემდეგ 5 გრემის მფლობელი, ჯაზის, პოპის და ბოსანოვას შემსრულებლის მე-12 ალბომი Wallflower-ი მზად არის. სიმღერები ალბომისთვის ელტონ ჯონის, იგლზის და სხვა მსოფლიოში აღიარებული შემსრულებლების რეპერტუარიდან მომღერალმა ალბომის პროდიუსერთან დევიდ ფოსტერთან ერთად შეარჩია. მე და დევიდ ფოსტერი ძალიან ბევრს ვსაუბრობდით, ვიდრე ჩაწერას დავიწყებდით. მარტივი პროცესი იყო, ადვილად შევთანხმდით. ჩვენი აზრები დაემთხვა, ეს იყო არაჩვეულებრივი გამოცდილება და სახალისოც, როგორც მომღერლისთვის, ასევე პიანისტისთვის. ძალიან საინტერესო ალბომი გამოვიდა. ეს არ არის ჯაზ ალბომი, ეს არის პოპ სიმღერების კრებული ჯაზ შემსრულებლის ინტერპრეტაციით. ცნობილი პოპ სიმღერების ჯაზურ ვარიაციებს დაიანა კროლი თბილისში 23 ოქტომბერს შეასრულებს ალბომს, რომელიც პირველი კვირის გაყიდვებით საუკეთესო ათეულში მოხვდა თბილისის მე-18 ჯაზ ფესტივალზე წარადგენს. ახალი პროგრამის, ახალი ტურის ფარგლებში მოყვა თბილისის ფესტივალის და ძალიან გვიხარია, რომ თბილისი ზუსტად აი ამ ქალაქების რიცხვია, რომლებიც პირველად ნახავენ აი ამ პროგრამას. გრემის მფლობელმა მომღერალმა ბოლო დროს საკუთარი შემოქმედება ბავშვურ ოცნებებს და წარმოსახვებს დაუკავშირა. ქართველი მელომანების გემოვნებას გამოცდას ესპერანსა სპალდინგი უჩვეულო პერფორმანსით და ახალი პროგრამით თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში მოუწყობს. სცენო მოღვაწეობის 25 წლის იუბილეს თბილისში ვარსკვლავური შემადგენლობის ჯგუფი 4Play აღნიშნავს. მე-18 ჯაზ ფესტივალის 5-დღიანი პროგრამის მონაწილეები არიან დრამერი ჯეფ ბალარდის ტრიო და ჯაზის უჩვეულო შემსრულებელი არფისტი ედმარ კასტანედაც. როგორც ვთქვათ, იგივე პარიზში იმართება კონცერტები, ზუსტად ესეთი კონცერტები არის საქართველოში. მით უმეტეს ეს დიდი სახელები იყო სხვადასხვა წლებში ჩამოსულები, ამან ყველა ფესტივალს, არა მარტო ჯაზ ფესტივალს გაუხსნა კარი. ძალიან მაღალი რანგის მუსიკოსები ჩამოდიან. Ну, პროგრამის გარდა TBC სტატუსის ხრიდან და TBC ბანკის ხრიდან სიახლე ის იქნება, რომ გამარტივებული იქნება, ანუ ტექნიკურად ბილეთებს ვინ შეიძენს სალაროში, ისევე როგორც ონლაინ შესყიდვებისას, ეს შეღავათები გავრცელდება, ანუ სტატუს ბარათის და პრაიმ კარდის მფლობელებს ექნებათ 15-20%-იანი ფასდაკლებები. თბილისის დიდი საკონცერტო დარბაზი და ივენთ ჰოლი მელომანებს ცნობილ მუსიკოსებთან ერთად 23-დან 29 ოქტომბრამდე უმასპინძლებს. So much more than just words could have said.